ჩვენ როდესაც გვაჩვენებს რომ თურმე განადგურდა ყველა ეს ფარული ჩანაწერები ბლეფი ყოფილა და ფაქტიურად მოსახლეობა ამით მოტყუდა. ჩვენ მივეკანებით ისე პოლიტიკური ჭაობისკენ და რა თქმა უნდა პირველი მიზანი მე მაინც გქონია რომ ეს არის პოლიტიკური დესტაბილიზაცია და მე მაინც იქითკენ მივდივარ ეს ჩემი პირადი აზრია რა თქმა უნდა არც ჩემი მეგობრების და არც რომ მე მაინც გქონია რომ ეს დესტაბილიზაცია ჩვენ ჩრდილოელ მეზობელს აწყობს. Რაც უფრო დრო გადის, მით უმეტეს ქართულ პოლიტიკაში უფრო და უფრო ბინძური მეთოდები მკვიდრდება. ეს გავს ძალიან გავს იმ სინდრომს, აი სინდრომი ერქვა ამას, დაახლოებით 2010 წლიდან რო აგორდა რა. შეიძლება 2000 წლიდანაც, როცა ანუ წინა ხელისუფლების პერიოდში ძალიან დაუცველად გძნობდა ყველა და ყველა ფიქრობდა რომ ყველას უსმენდნენ. აი ეს უკვე ემსგავსება ამას. ეს პირდაპირ არის დანაშაული, პირდაპირ არის პირად ცხოვრებაში ჩარევა და პირდაპირ არის მცდელობა ქვეყანა გადაიყვანონ რაღაც არასტაბილურ გარემოში, როდესაც თითოეულ ადამიანს შეეშინდება იმისა რომ მასზე არსებული თუნდაც ყოფითი კადრები შეიძლება გახდეს სხვისთვის საჯარო. აქედან გამომდინარე ფიქრობ, რომ სახელმწიფო პირველ რიგში ვალდებულია უმოკლეს დროში გამოავლინოს ის ადამიანები, ვინც მსგავს ვიდეო არა მარტო გამოაქვეყნა, არამედ ვინც გადაიღო და ამდენი ხანი ინახავდა ამ ფირებს და სახელმწიფოს პირდაპირ ვალდებულებაა, რომ ეს ადამიანები უმკაცრესად იქნან დაჟილი. იმდენად მცირე სანქცია აქვს ასეთ საზარელ დანაშაულს. ესე იგი, მეტის მეტად მცირე სანქცია აქვს და ჩვენ თუ გვინდა რომ რაიმე ფორმით ევროპას მიუახლოვდეთ და რაიმე ფორმით ვიწოდებოდეთ ოდესღაც ცივილიზებულ სახელმწიფოდ, კანონმდებელმა უნდა იმსჯელოს ამ მუხლების გამკაცრების, ამის ჩამდენების ძალიან მკაცრად დაჟდის კუთხით. სანქციები, ესე პირადი ანუჯახური საიდუმლოების უკანონო მოპოვება, შეძენა, შენახვა და გავრცელება იჯება ჯარიმიდან გამასწორებელი სამუშაოთ ვადით 1 წლამდე ან თავისუფლების საკუთრით ამავე ვადით. ესე იგი, საერთოდ არ დაიჭერენ, საერთოდ ძალიანაც რომ უნდოდეს არ დაიჭერენ. მასობრივი გავრცელება თუ ამ ხერხით გავრცელებული ნაწარმოები მასობრივი მაუწყებლობით ან სხვა საჯარო გამოსვლისას თუ გამოიყენებ, ანუ თუ ოფიციალურად გავრცელებ რა, ასე რომ ვთქვათ, ამას იჯება ჯარიმით ან გამასწორებელი სამუშაოებით ვადით 2 წლამდე ან თავისუფლების საკუთრით იმავე ვადით.